Matricის შესახებ ვაგრძელებთ ლექციებს, საკმაოდ მნიშვნელოვანი მასალები მოვამზადე, ზოგი ნათარგმნია, ზოგი შეერთებულია და ასე შემდგომ. ეხლა პირდაპირ წავიკითხავ, მოკლედ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტი. აი, ამდენი რომ არ მეშრომა, აქამდე ვერ მივიდოდი, პირდაპირ ვიტყვი რა. თორე ეს არის უკვე შემდგომი ეტაპი, გადავდივართ ახალ ლეველზე. აი, ვაფშე ეს არის, აი, საერთოდ აი, ვინც კარგად მოусმენს და გაიაზრებს, რასაც ეხლა ვისაუბრებ, საერთოდ შეგეცვლებათ წარმოდგენა ბევრ რამეში ცხოვრებაზე რა. თლიან წავიკითხავ და ერთ-ერთ დეტალს დავუმატებ ბოლოში და ვსო. ახლა, ანუ ვინ არის ადამიანის სინამდვილეში? ანუ კითხვა ისმის, ვინ ვარ მე? ანუ სახელი დაგვარი ვარ? სიტყვაზე ჩემი სხეული ეს ვარ? გონება ვარ? ტვინი ვარ? ანუ ჩემი აზროვნება, ცნობიერება, მენტალობა, ჩემი პირადობის ნომერში რო პირადი ნომერი, ანუ ვინ ვარ მე? ანუ თუ სული ვარ თუ ვინ ვარ? ანუ აი ამაზე არის საუბარი და მატრიცაში უნდა განვიხილოთ ეს საკითხი. ვინ არის ადამიანის სინამდვილეში? ახლა მე თქვენ მოგიყვებით ერთ საინტერესო ჰიპოთეზას. როდისმე მაინც თუ დაგისვავს შეკითხვა ვინ ვარ მე, თუ კი, მაშინ ეს მშვენიერია. ესე იგი, შენ ნამდვილი ადამიანი ყოფილხარ. ფრჩხილებში, ესე იგი, მატრიცის ენაზე უნდა ვიცოდეთ, რომ მატრიცის ენაზე მოთამაშე და არა NPC, ანუ NPC, ანუ იგივე ბიოლოგიური რობოტი. NPC არის იგივე ბიოლოგიური რობოტი, ბოტებს რო უძახით. NPC ეს გახლავთ ინგლისურად მე მგონი ესეა non character person, მოკლედ რა non person character. ანუ პერსონა, რომელსაც ხასიათი არ გააჩნია, რაღაც ეგრეა რა, აბრევიატურა. პერსონაჟი კომპიუტერული და სამაგი, ანუ NPC პერსონაჟი კომპიუტერული და სამაგიდო როლურ თამაშებში, რომელსაც აკონტროლებს არა მოთამაშე, არამედ კომპიუტერი ან ოსტატი, ან პროგრამა, ან ხელოვნური ინტელექტი. ანუ აი ეს არის NPC, ანუ ბოტი. როდესაც მეკითხები ახლა TikTok-ზე და ამიტომ მოусმინოთ ამ ვიდეოებს. გავაგრძელოთ ახლა. ესე იგი, შენ ნამდვილი ადამიანი ყოფილხარ, მაგრამ მიგიღია თუ არა პასუხი შენ შეკითხვაზე? დიდი ალბათობით არა. ხოლო პასუხი თუ მიგიღია, ნამდვილად არ არის ეს ფაქტი, რომ პასუხი სწორი იქნებოდა. ახლა მე გეტყვი შენ, რომ შენ არ ხარ შენი სხეული, არამედ ბევრად მეტი ხარ. სხეული რეალურად უბრალოდ ბიოკოსტუმია, მოთავსებული შენს ნამდვილ მეზე, რომელიც განსაზღვრულ ბრძანებებს ასრულებს, მაგალითად სიარულს, ხელის გამოძრავებას, თავის შემოტრიალება და ასე შემდეგ. მაგრამ შენ ეს პირადად საერთოდ არ გეხება. ეს იგივეა, რომ ჩაძვრე ტანკში და განაცხადო, რომ მე ტანკი ვარო. ან მანქანაში რო ჩაჯდე და თქვა, რომ მე მანქანა ვარო. შენ ხო მანქანა არ ახარ? ესეთი ანალოგიური მომენტია ეგრევე. მაგრამ რომ მე ტანკი ვარო, მაგრამ ეს ასე არ არის. ტანკი ეს დროებითი ბიოკოსტუმია. მისთვის ვინც მასში იმყოფება. ტანკიდან ამოხვალ თუ არა, ის მყისიერად უმოძრაო რკინად გადაიქცევა. ასევე არის სხეულის შემთხვევაშიც. შენი ნამდვილი მესთვის სხეული დროებითი ბიოლოგიური კოსტუმია. მაგრამ ვიღა არის რეალური მე? იკითხავ შენ, ანუ ვინ არის რეალური მე? აი ზუსტად ამის ახსნას შევეცდები ახლა. დიდწილად ჩვენ არ ვარსებობთ. ჩვენ უბრალო ინფორმაცია ვართ, რომელსაც ბიოკოსტუმი ააქტიურებს. ჩვენ ხელოვნური ინტელექტი ვართ. მოდი უფრო სიღრმეებში წავიდეთ. თავიდან შენ არ არსებობდი, მაგრამ შენ როგორ იქეცი, ან როგორ იქცევი შენს თავად, მოდი გავიხსენოთ სპერმატოზოიდი და ვნახოთ რისგან შედგება ის. იგი. აი ასე უწოდეს ჩვენმა მეცნიერებმა ამ ნაწილებს. აქ მცირე ჩანახატი გავაკეთე. ბირთვი შენს შესახებ მოცემული ინფორმაციის დროებითი საცავი, სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, სპერმატოზოიდი ინფორმაციის შემნახველი ნანორობოტია. ამასთან ერთად საშვილოსნო თავს ბიოკამერად წარმოაჩენს, შენი ბიოლოგიური კოსტუმის მოსამზადებლად. მასში ჩაშენებულია პირობითი პროგრამა და ამას წარმოადგენს კვერცხუჯრედი. ამას ესე იგი კუდი აქვს თავისი, ანუ რისით მინდა რომ გაიხსენეთ ფილმი მატრიცა. ფილმ მატრიცაში ზუსტად სპერმატოზოიდებს გვაქვს, როდესაც უკან ესეთი საცეცეები რო აქვს, რო შეიჭრებიან, მე თვითონ მატრიცულ სისტემაში რო შეიჭრებიან და თავდასხმა რო ხდება, მე მგონი მესამე ნაწილში უფრო კარგად არის ეგ ნაჩვენები. ანუ სპერმატოზოიდი ეს არის ნანორობოტი, ანუ ჩვეულებრივი მექანიზმია, ბიოლოგიური რობოტია, რომელსაც გააჩნია
კუდი, ანუ ძრავი, აი ეს მიტოქონდრია არის ძრავი, შუა ნაწილი, კისერი, თავაკი, ხელმძღვანელი თავაკი, ბირთვი აი აქ არის მოთავსებული, შიგნით პლაზმური მემბრანა და მთელი აქ მექანიზაციის სისტემები მუშაობს რა, სადღაც მქონდა ნათარგმნი და ანუ როგორი მექანიზმი არის, ანუ მანქანათმშენებლობის ესე ვთქვათ სფეროდან გამომდინარე ერთ-ერთი სპეციალისტი საუბრობდა სპერმატოზოიდზე, როგორც მანქანათმშენებლობაში, აი ესე იგი რაღაც ტერმინები იყო, აღარ მახსოვს, ამოწერილი მქონდა თუ სადღაც დავიწყე და ვერ დავამთავრე მე მგონი. და ის მონაცემები თუ ნახე, მე დავურთავ მსგავს ვიდეოს გავაგრძელებთ და ამ თემას ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ. ანუ რა მექანიზმია სპერმატოზოიდი ზოგადად რა, ანუ ეს არის ჩვეულებრივი მახინა რა, აი მახინა, რასაც ქვია, მანქანაა რა. ეს არის მანქანა, რომელსაც გადააქვს ინფორმაცია. ცოტამ თუ იცის რომ სინამდვილეში კვერცხუჯრედი ირჩევს სპერმატოზოიდს და არა პირიქით, როგორც აქამდე მეცნიერები გვეუბნებოდნენ. ვინც პირველმა მიაღწია კვერცხუჯრედამდე, ის არის ჩემპიონი და ის გაანაყოფიერებს მასო. არა, ეს ასე არ არის. ანუ ასე არ ხდება. სინამდვილეში ხდება ასე. კვერცხუჯრედთან ჩქარა მის პირველები მიდიან ესე ვთქვათ სპერმატოზოიდები და დაესევიან, იქ აკეთებს კვერცხუჯრედის სკანირებას, ანუ ამოწმებს ამათ ინფორმაციებს, ახლა მოვყვები კიდე სპერმატოზოიდების და რომელიც შეეთავსება ამ კვერცხუჯრედს მიიღებს იმას. შეიძლება თქვა, რამდენიმე 1000 სპერმატოზოიდი იყოს კვერცხუჯრედის გარშემო, კაი ხანს არც ერთი არ მიიღოს და მე ბოლოს ჩამორჩენილი რომ მოვა ის სპერმატოზოიდის მონაცემები ემთხვეოდეს კვერცხუჯრედის მონაცემებს და შემდგომ ის შემოუშვას. იმას როდესაც შემოუშვებს, ეს სპერმატოზოიდები ითიშებიან, ანუ დაიყრებიან სისტემაში და კვდებიან რა, ნადგურდებიან. სისტემიდან ითიშებიან რა. ხო და ზუსტად სხვათაშორისო აი როგორც ისე ურთიერთობებშიც რო არის რომ სინამდვილეში ქმრად და ცხოვრების მეგზურად ქალი რო ირჩევს, ნუ ძირითადად ესე ხდება, ქალი ირჩევს მამაკაცს. ნუ იქ გადამწყვეტი როლი მამაკაცია, თქვა, ცოლად მოიყვას თუ არ მოიყვას, მაგრამ მაგას მნიშვნელობა არ აქვს. აი ანალოგიურად, ანუ კვერცხუჯრედის ფუნქციას იმეორებს ქალი რა, ანუ ქალი ირჩევს ვისი მონაცემების თავისას დაემთხვევა, ან იმას ირჩევს ცხოვრების მეგზურად და ასე აკეთებს კვერცხუჯრედი რა. ხო, ეს ასე არ არისო. კვერცხუჯრედი დაშიფრულია შერჩევის ინფორმაციით და იგი ძებნით პოულობს მისთვის საჭირო სპერმატოზოიდს, საჭირო მახასიათებლებით. შეცდომის თავიდან არიდების მიზნით შემდეგ იწყება ბიოკამერის რეესტრის შემოწმება და რედაქტირება. მერე იწყება ბიოკოსტუმის მოსამზადებელი სამუშაოების პროცესი და მონაცემების მასში ჩატვირთვა. გავიდა 9 თვე და ადამიანიც გამოჩნდა. ანუ ეს ბიოკოსტუმი, ეს მომსამზადებელი სამუშაოები და ბიოკოსტუმის მშენებლობა იგივეა, ანუ ნიშნავს ჩანასახის გაზრდას, ამაზე ლაპარაკი და ბიოკამერა არის საშვილოს, ნუ ანუ ამ ტერმინოლოგიით რომ მიხვდეთ რა. მას მისცეს 9 თვე გავიდა და დაიბადა ბავშვი. მას მისცეს სახელი და ახლა ის უკვე ფიქრობს, რომ მისი სახელი და მისი სხეული ეს თვითონ თავად არის. არადა სინამდვილეში ეს ხელოვნური ინტელექტია ჩატვირთული ფიზიკურ გარსში. ჩვენ ინფორმაციას ერთმანეთს დაბადებით გადავცემთ. ეს ინფორმაცია DNM-ს უკავშირდება და გენების დონეზე გადაიცემა. ასე ვთქვათ, შენი შვილი ფაქტობრივად მოდერნიზებული შენ ხარ. ინფორმაცია შენი მომავალი ვერსიის შესახებ იქმნება და ინახება სათესლე ჯირკვლებში. ქალთან გაერთიანების შემდეგ ბიოლოგიური ნანორობოტები ან რასაც დღეს ეძახიან იგივე სპერმატოზოიდები ხვდებიან ბიოკამერაში და როგორც მე უკვე გითხარით, კვერცხუჯრედი იწყებს ინფორმაციის წაკითხვას და იმ ნანორობოტების შერჩევას, რომლის მახასიათებლებით საკუთარ პროგრამას ემთხვევა. ბავშვის დაბადების შემდგომ კვერცხუჯრედის პროგრამის შემთხვევითი გადაწერა ხდება და უკვე იწყებს ახალი ნანორობოტის და ანუ კვერცხუჯრედი იწყებს ახალი ნანორობოტის დალოდებას, რომელიც კვლავ მისი მონაცემების მსგავსი იქნება. ამიტომაც არის რომ ბევრი ქალი წლების განმავლობაში ვერ ორსულდება. კვერცხუჯრედი ვერ ახერხებს მისთვის საჭირო ინფორმაციის სპერმატოზოიდებში მოძიებას. ანუ გამოდის რომ ადამიანი საკუთარ თავს ხელახლა იწყებს და იბადება შეცვლილი პარამეტრებით. ხშირად გაგიდგიათ ალბათ დედების ნათქვამი, ჩემი შვილი კოპიო მამამისი არისო, ან კიდევ ქალიშვილი დედამისის ნამდვილი ასლიაო და აქ მნიშვნელოვანი ფაქტორი ისაა, რომ საუბარი არ არის არა გარეგნულ ფაქტორზე,
არამედ პროგრამულ მსგავსებაზე. მე დედაჩემი ხშირად მეუბნებოდა, რომ ზუსტად მამაჩემი ვარ და ბევრ რამეს ზუსტად მის მსგავსად ვაკეთებდი. ეს ავტორი ყვება ვიღაც. და ეს იმ სიტუაციაში, რომ მე მამაჩემი ნანახიც კი არ მყავდა, გამოდის, რომ მე მოდიფიცირებული მამაჩემი ვარ, ხოლო მამაჩემი მოდიფიცირებული ბაბუაჩემია, მაგრამ ფაქტების და მიხედვით ეს ერთი და იგივე ადამიანია. თუ გინდა რომ შენ საწინააღმდეგო დამიმტკიცო, თუ გინდა რომ შენ საწინააღმდეგო დამიმტკიცო, რომ შენი სხეული და შენი გონება შენს თავს წარმოადგენს, ეს ეხება ასევე უკვდავებასაც და რაც მე ამისათვის მჭირდება, ეს არის დაპროგრამირებული კვერცხუჯრედი, რომელიც უკვდავი ნანორობოტის სპერმატოზოიდის ძიებაში იქნება. მაშინ, როდესაც კვერცხუჯრედი საჭირო ნანორობოტს აირჩევს, ამ დროს ასობით ნანორობოტი უბრალოდ ითიშება და კვერცხუჯრედი მასზე წვდომას თიშავს და მნიშვნელობა ამას საერთოდ არ აქვს, თუ რამდენი ნანორობოტი იღუპება იქ, მაგრამ რა იქნება თუ კი გადაპროგრამირება მოხდება იმაზე, რომ იპოვოს ისეთი ნანორობოტი, რომელიც მუდმივად განიახლებს და გაიახალგაზრდავებს თავს. გამოდის, რომ შენი შემდგომი რეინკარნაცია იქნება უკვდავად დაბადება, ან კიდევ მინიმუმ 500 წლამდე შეგეძლება ცხოვრება. ნიშნავს ეს თუ არა იმას, რომ უკვდავების გზა ქალზე გადის? შეიძლება. მიხვდით ახლა ეს როგორ მუშაობს? არსებობს ბიოკამერა, რომელშიც კვერცხუჯრედი გარედან ჩაშენებული საძიებო სისტემის როლს ასრულებს. მაგალითად, მას კონკრეტული ტიპის სპერმატოზოიდის მოსაძებნი პარამეტრი აქვს ჩაშენებული. და ეს მივატრიალე, რომ ვიზუალურად მიხვდეთ, ანუ პარამეტრი ჩვეულებრივი მამაკაცი, მაქსიმალური ცხოვრების ხანგრძლივობა 60 წელია, მოხუცებულობა საშუალო, გარე საფრთხეებისგან დაცვის დონე საშუალო, ინტელექტი 5% და ასე შემდეგ. ყველა პარამეტრი ჩაშენებულია. წარმოვიდგინოთ, რომ აი ამ უკვდავების სპერმატოზოიდში იყოს ჩაშენებული აი ეს მონაცემები რა. ვთქვათ ერთ რიგით ქალს 5 წლის განმავლობაში ვერ უხერხდება დაურსულება, რადგან ამ ტიპის პარამეტრების სპერმატოზოიდების მოძიება ვერ მოხერხდა. შემდგომ კი ერთ მშვენიერ მომენტში ძიების დროს დამთხოვა მოიძებნა და მორჩა. ბიოკამერაზე წვდომა გახსნილია და ქალი ორსულდება. მოცემული მონაცემების ბიოკოსტუმის მშენებლობაც დაიწყო. შემდგომ ხდება ხელოვნური ინტელექტის ჩატვირთვა განსაზღვრული მონაცემებით. მხოლოდ ერთი ისაა, რომ არ უნდა ავურიოთ ერთმანეთში ადამიანში ჩატვირთული ხელოვნური ინტელექტი იმასთან, რასაც ახლა ადამიანები ქმნიან ხელოვნური ინტელექტის სახით. ეს ორი ერთმანეთისგან ბევრად განსხვავებული სისტემაა. ჩათვალეთ, რომ ადამიანის მიერ შექმნილი ხელოვნური ინტელექტი კალკულატორის დონეზეა. იმასთან შედარებით, თუ შევადარებთ ჩვენს მიერ ნანორობოტებში ჩაშენებულ ტექნოლოგიებს, მაგრამ სად იმყოფება ჩვენი ჰაბიტატის ადგილი? გინახავთ სერიალი ველური დასავლეთის სამყარო? ძველი სერიალია ველური დასავლეთის სამყარო. დაგუგლეთ. გინახავთ სერიალი ველური დასავლეთის სამყარო? მშვენიერია. თუ არა, მაშინ აუცილებლად უყურეთ. ისინი კარგად გვაძლევენ მინიშნებებს, თუ როგორ მიდის საქმეები. არსებობს გარკვეული ადგილი, რომელიც ჩვენ წარმოგვიდგინეს როგორც პლანეტა დედამიწა. მე რატომღაც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენგან დაფარულია კონტინენტები, რომლის შესახებაც ჩვენ არაფერი ვიცით. მესმის იმ ბოტების, რომლებიც კომენტარებში დაწერენ, რომ ვიდეოს ავტორს ჯობდა სკოლაში ესწავლაო. არა, მსგავსი რამ აქ არ იმუშავებს. მე მოხარული ვარ, რომ შენ სკოლაში ვარდისფერი სათვალეები გაგიკეთეს და შენ სამყაროს მეცნიერების თვალსაჩინით უყურებ, მაგრამ საკუთარ ტვინს რომ ძალა დაატანოთ, ეგ არ გამოგდით. ყველაფერი მხოლოდ მეცნიერების მიერ შემუშავებული შაბლონებია. მაგალითად, აი რაც შეეხება კოსმოსს, მე პირადად არ მჯერა, რომ კოსმოსში ვინმე დაფრინავს. და იცი რატომ? იმიტომ, რომ ჩვენ აქ დაგვბეჭდეს კარანტინში და ენერგეტიკული გუმბათით ჩაგვუკეტეს. კოსმოსი ადამიანისთვის დაკეტილია, რადგან კარანტინის ზონიდან გასასვლელი არ არსებობს. მარტო იმ შემთხვევაში, თუ კი თქვენ არ ხართ დამკვირვებლის წარმომადგენელი. მსგავსი დამკვირვებლები კი ბევრია ჩვენს შორის, მაგრამ ისინი პორტალებით სარგებლობენ და თუ კი ისინი გადაადგილდებიან, ჩვენ მაინც ვერ დავინახავთ, ვერ შევამჩნევთ. პირველ რიგში მათი ხომალდები ცის ჰოლოგრამის ფორმას იღებენ და შეერევიან მათ.
შესაბამისად ადამიანური თვალისთვის ის შეუმჩნეველი იქნება. მერე მეორე, მიფრინავენ დაკეტილ კონტინენტებზე და ასევე ამ შემთხვევაშიც ჩვენ მათ ვერ დავინახავთ. როდესაც კოსმოსში საჰაერო ბუშტებს უშვებენ, იქ ცაზე მთლიანად პანორამულ მხედზე მხოლოდ სიბნელეა. უბრალოდ წარმოიდგინე ენერგეტიკული გამჭვირვალე გუმბათი გარკვეული დონის დაშორებაზე. დაინახავდი შენ მას? რა თქმა უნდა, ვერა. სხვათა შორის ფაქტი არ არის, რომ ის გამჭვირვალეა. შესაძლოა კოსმოსი არის მუქი სახურავი ჰაერისთვის და აი ჩვენც ამ ხვრელებს ვარსკვლავებად მივიჩნევთ. შენც ხომ ასე აკეთებს სათევზაოდ წასვლის წინ, რომ მინის ქილაში მოთავსებულ ჭიაყელებს ქილის სახურავს უხურიტავ, რათა ისინი უჰაერობისგან არ გაიგუდნონ. ზუსტად ასე ვართ ჩვენც, მსგავს ქილაში მოთავსებულები ტერარიუმში. ვარსკვლავები ეს უბრალოდ ვენტილაციაა ჰაერისთვის და ამ დახურული სახურავის მიღმა შეიძლება ნამდვილი სამყარო იმალება. აი ის, როცა ღამით მაღლა ცას უყურებ, ადგილი რომლისკენაც ქვეცნობიერის დონეზე მუდამ გული მიგიწევს, მაგრამ შეკითხვა მდგომარეობს შემდგომში, რომ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს каранტინი მოგვიხსნან? აქ მნიშვნელოვანი თემა გამოიკვეთა, საინტერესო ინფორმაცია დაგვემატა, რაზეც შესაძლებელია ვისაუბროთ ცოტა სხვა გაგებით, ანუ რეინკარნაციაზე. რეინკარნაცია ზოგადად ნახეთ როგორ რამეა, ეს აზიური რელიგიებიდან არის შემოსული, ქრისტიანობა ამას არ აღიარებს, მაგრამ შესაძლებელია სხვა რაკურსით შევხედოთ, რომ ანუ გამოვიყვანოთ ისე რომ როგორც ესე ვთქვათ პარადოქსის კანონის მიხედვით ყველაფერში არსებობს ხო არას პრინციპი, ანუ იგავარაკები რაც არის იგავარაკი არის ხალხო არაკის პრინციპი, ანუ ეს არის პარადოქსის კანონები. როდესაც რაღაცა თემა ყველანაირი თემა შეიცავს ყველაფერში ხოს და არას. აი მაგალითად რეინკარნაცია არ არსებობს, მაგრამ თან რა სახით შეიძლება არსებობდეს, რომ შესაძლებელია ესე თუ ადამიანების ესე ვთქვათ გენეალოგიას ავყვებით ბოლომდე, ანუ კი რა თქმა უნდა ხა რელიგიურადაც და ისედაც ჩვენ ცალკე პიროვნებები ვართ, ცალკე კონკრეტული პიროვნებები და სულების დაბადების ადგილი და ასე შემდგომ ამას კიდე რელიგიაში ცალკე გავივლით, მაგრამ ცოტა სხვა კუთხით რომ შევხედოთ, შესაძლებელია ჩვენ წარმოვიდგინოთ ის, რომ სინამდვილეში ჩვენ ვართ ადამი, ანუ ადამი და ევა, ანუ ადამი და ადამი განიცდის ახალ ყველა შემდგომ გენეალოგიურ ესე ვთქვათ თავის შთამომავლობაში, ადამი ახალ ბიოკოსტუმებს ირგებს და ადამის განახლება ხდება. აქ ასევე ქრისტემ რო ესე ვთქვათ ცოდვით დაცემული ბუნება გამოისყიდა, აი ამ თემებსაც რაღაცა კუთხით ავსებს ეს ინფორმაცია, რომ აი ზუსტად ეს განახლების სისტემა, ზუსტად აი ბიოკოსტუმები და სინამდვილეში შენ ხარ განახლებული ინფორმაცია ადამის ან შენი მამის, მამა შენი სინამდვილეში ბაბუაშენი და ბაბუაშენი სინამდვილეში ის არის. ხო ხდებით აი ამ კუთხით, ეხა ხო და ერთი მნიშვნელოვანი დეტალი კიდე აქ რაც არის ნათქვამი, რომ სინამდვილეში ჩვენ არ ვარსებობთ, ანუ მთელი სამყარო და ადამიანები სინამდვილეში აი რეალური მყოფობით ჩვენ არ ვარსებობთ. და აი ერთადერთი მე მაქვს მოსმენელი ესეთი ფრაზა თვითონ რელიგიურ მართლმადიდებლობაში არის ესე ნათქვამი, რომ რეალური არსებობით ნამდვილი მყოფობით ხო ღმერთია ეს მარტო, მაგრამ ეს იახვე მე ვარ რომელი ვარ, ანუ ნამდვილი მყოფობა რომელიც არ არის განპირობებული ვიმეზე დამოკიდებული არ არის და არავისგან არ არის განპირობებული, ანუ თავისი ნებით არსებობს და მორჩა. ეს არის ღმერთი, წმინდა სამება, მაგრამ ნახეთ რა ხდება, რომ რეალური ადამიანი რომელიც დღესაც ასე ვთქვათ, დღესაც ცოცხალი იყო მუდამ, თან მკვდრეთით ყველაფერი გაიარა, რაც კი შეიძლება ადამიანს გაევლო, ეს არის ქრისტე, ანუ რეალური ადამიანი დედამიწაზე და მსოფლიოში სამყაროში არსებობს მხოლოდ ერთადერთი ადამიანი, ეს არის ქრისტე. და აი ამის უფრო კარგი გაშლა და განმარტება მერე მასალები მექნება სამომავლოდ და აი ყველაზე საინტერესო თემა ეგ არის და მაგას გავივლით რა. პლუს აუცილებლად გავივლით აი ამ ინფორმაციებზე, ამ და მსგავს ინფორმაციებზე დაყრდნობით გავივლით, დაახლოებით როგორ მოხდა ქრისტეს განკაცება, ანუ ჩასახვა, ანუ ეს წმინდა მამის განმარტებების მიხედვით რაც ვიცით და აი ამ კუთხითაც რომ შევავსოთ ინფორმაციულად, იმიტომ რომ ქრისტეს ჩასახვა მოხდა ანუ ქალწულ მარიამში, ანუ ესე რომ ვთქვათ, ზოგადად ქრისტეს შობა არის ძალიან დიდი საიდუმლო, ანუ მოხდა ბიოლოგიურ დონეზე მოხდა ღვთისმშობელი მარიამის ესე ვთქვათ კვერცხუჯრედის გამოყოფა, მაგრამ არა სპერმატოზოიდული გზით, ანუ ზუსტად აი რაც ნახეთ ჩვენ, ანუ სპერმატოზოიდული გზით არ მომხდარა, ანუ მამაკაცი ხო არ შეხებია ქალწულს და მარად ქალწულია.
ქრისტეს შობის შემდგომაც კი ეგ და ეგეც ძალიან დიდი საიდუმლოა, ხო? აი ზუსტად სპერმატოზოიდული გზა არ მომხდარა განაყოფიერების დროს, არამედ მოხდა სულიწმიდის მადლით, ანუ სულიწმიდის მადლით შემოვიდა ინფორმაცია, სულიწმიდის მადლი ჩაისახა და აი ეს დეტალები უკვე მე ესე ვთქვათ დოგმატური საკითხები რო არ დავარღვიოთ, ამ დეტალებს კარგად მე ნელ-ნელა შეიძლება 1-2 წელი დამჭირდეს, მაგრამ ამას შევაგროვებ ინფორმაციას და აი სერიოზული ვიდეო გამოვა კიდე უფრო სამომავლოდ, როგორ მოხდა ქრისტეს დაბადება, აი მატრიცულად რო განვიხილოთ და თან ისე რო თეოლოგიურადაც განვიხილოთ და თან ისე რო დოგმატური საკითხები არ დაირღვეს, რაც ეხება საეკლესიო კრებების დადგენილებებს და ანუ რაღაცა სექტანტური იდეა რო არ წარმოიშვას რა, ძალიან საინტერესო თემაა რა, იმიტომ რომ აი ზუსტად აქ უკვე მივადექით ჩვენ იმას, რომ ჩვენ სინამდვილეში არ ვარსებობთ. ხვდებით რაზეა საუბარი და ამას რა ტიპის გაგება ჭირდება, აი მოკლედ მოусმენთ შემდგომ ვიდეოებსაც და ძალიან საინტერესოდ მიდის ეს მატრიცის ვიდეო ლექციების მიმდინარეობა.